ვისაუბრებთ ამიერკავკასიაში პირველ პარა ორკესტრზე, მუსიკის შეცვლილ ცხოვრებაზე, მშობელთა ხიცსა და ინკლუზიურ განათლებაზე. ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად, თეონა ყაჭეიშვილია, ჩვენი სტუმარი, კავშირი მშობელთა ხიდის დამფუძნებელი, დღის ცენტრის დირექტორი და ამასთანავე 198 საჯარო სკოლის დირექტორი. დილან მშვიდობისა. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. დილან მშვიდობისა. Modit დავიწყოთ შორიდან. Რას ნიშნავს მუსიკის თერაპია და რა მნიშვნელობა აქვს მას დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებისთვის? Ხო, დღეს ესეთი დღე არის 21 მარტია და ლოზუნგიც და თემა ძალიან საინტერესოა და ძალიან სწორი ლოზუნგია, მე მგონი. Ძალიან მაგარი ლოზუნგია. დიახ. Და მინდა ვთქვა, რომ აი ეს მუსიკა არის, რომელიც გვაერთიანებს. Ძალიან ხშირად ეს არის უნივერსალური ენა, იმიტომ რომ არიან თქვა ამ კატეგორიისა და ადამიანები, რომელსაც არ აქვთ, ხო? Вот вот спонсорები მათი არ ჩანს დამალულია და მუსიკა ამაში ძალიან გვეხმარება. მეტყველებაში, კომუნიკაციაში, სოციალურებში, რომელიც დღეს ძალიან დიდი დეფიციტია. კი ბატონო, ქაბოტოთ თეანა, რომ ვისაუბროთ თვითონ ცენტრზე, რა საჭიროებების წინაშე დგას თქვენი ცენტრი? Ეხა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების ჩართვა და ეს ინკლუზიური საზოგადოება მაინც ახალი თემებია საქართველოში. Კი გვაქვს სახელმწიფო დაფინანსება, მაგრამ იგივე თქვათ, პარაორკესტრი პროექტიდან პროექტამდე არის ძალიან ხშირად დაფინანსების გარეშე, არა და ეს პროექტში ჩართულობა არის ახალი იდეის განხორციელება, ახალი სტიმული. Მე ჩვენ შეხოთოშორის 1-2 წელია გავიგეთ, რომ ადრე გვეგონა, რომ ვიყავით ძალიან მაგრები, იგივე მშობლები, სპეციალისტები და ადამიანების ჩართვის გარეშე გეგმავდით ექსკურსიებს, თქვათ რაღაც ღონისძიებებს და ეხლა გადავედით უფლებებზე დაფუძნებულ ურთიერთაქტივ სერვისებზე და სწორედ ამან გვანახა, რომ ბევრად უფრო ხარისხიანი, როცა თვითონ ადამიანია მოტივირებული, ბავშვები ახალგაზრდები და ჩვენც ამ თემამ გაგვაერთიანა, რომ თვითონ ჩვენი პარაორკესტრის წევრები ირჩევენ, რომ რომელი მუსიკალური ნაწარმოები შეასრულონ, რომელი საუნდტრეკი უნდათ მათ და ეს ბევრად უფრო დიდ შედეგს გვაძლევს. ხო, წეღან ჩვენ არ კი ვახსენეთ და შევაქეთ ასე ვქვა წლევანდელი დევიზი და ლოზუნგი, მაგრამ კიდევ ერთხელ არ გვიხსენებია ეს ლოზუნგი გახდეს ჩვენთან ერთად და არა ჩვენს. ძალიან სწორია. Თქვენ ხართ ჩართული, ასე ვთქვათ, აი ამ სწავლების პროცესში, მუშაობის პროცესში და თქვენთვის ბევრად უფრო ცხადი და ნათელია რა საჭიროებებს, რა გამოწვევებს ხვდებით ყოველდღიურ ცხოვრებაში. გამოწვევები ძალიან ბევრია და სწორედ აი ეს გაერომ მოიფიქრა, ხო, ეს დღეები, ზოგს გონია, ეს არის საზეიმო დღეები, ეს არ არის საზეკავკეთო საზეიმო დღეები, ეს არის სწორედ დღე, რომელიც ახსენებს კიდევ ერთხელ საზოგადოებას, აი ამ გლობალურ 21 საუკუნეში, რომ რას ნიშნავს, რომ ვიყოთ ერთად, რას ნიშნავს ზოგადად ჩართულობა, რას ნიშნავს მათი აზრის მოსმენა, რა პრობლემები გვაქვს და ადვოკაციის ერთ-ერთი კამპანიაც არის, რომელიც აბსოლუტურად ჯანსაღი და ძალიან ნორმალურია, იმიტომ თუ არ განვითარდეთ და თუ არ გავძლიერდეთ, არ გამოვა. Ძალიან ხშირად საზოგადოებას აქვს უფრო დიდი წარმოდგენა, თქვათ, ფიზიკური, უნივერსალური დიზაინზე, თქვათ, სკოლებმაც იციან, რომ ჭირდებათ პანდუსი, ჭირდებათ, თქვათ, რესურსო ოთახი, მაგრამ არ აქვთ ის ბარიერებს, რომელიც ამ ადამიანებს აქვთ. ხო, რომ შობელი ბევრად უფრო ჰიპერმზრუნველია და ამით შეიძლება ბავშვი დიდად ხელს უშლის. რომ ინდივიდუალურ გეგმის დაწერა არ არის მარტო, თქვა, თავზე მოხვევა ძალიან კარგი იქნება თუ ამ კატეგორიის თქვენ სპეციალ საჭიროებს მოსწავლის ჩართვა და ისიც ამ ხელშეკრულების მაგვარად გაეზიარებს ამ პასუხისმგებლობას. აი, ამიტომ ხდება, ეცეთ, აი თუ ადრე უბრალოდ იყოს მარტივი ლოზუნგები, ეხლა უკვე კონცეფტუალურად უნდა მოერგო და გაიგოს ზუსტად მთლიანად. და ეგ არის ძალიან სწორი, ყოველი დღე, რომელსაც აწესებს, რომელიც არის დაწესებული, ასე ვთქვათ, გაერთიანებული ერების ორგანიზაციის და მისი დაქვემდებარებული ორგანიზაციების მიერ, ეს არის დღეები, როდესაც ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, შანსი და შესაძლებლობა, რომ უფრო მეტად ავიმაღლოთ ცოდნა ამა თუ იმ დღესთან დაკავშირებით. რაც ძალიან სწორი და კარგია. შეკითხვის დასმაგი. მაინტერესებს ძალიან პარაორკესტრის შესახებ უფრო მეტი რო გავიგოთ. ვახსენეთ გამოწვევები და მიუხედავთ აი ამ ყოლაფრისა თქვენ არ ჩერდებით და წლიდან წლამდე იზრდებით, აქტივობებით სულ არის, აი უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ ამ ნაწილზე. პარაორკესტრი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ყოველ კატეგორიის მქონე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებით არის გაერთიანებული, აქ არის სმენა დაქვეითებული, მქონე აუტისტური სპექტრის დაუნის სინდრომი და სხვა რაობიტე დარღვევების მქონეც და ეს არის ადამიანების ურთიერთობა და ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ჩვენი პროექტის დროს ჩართულია თვალთქმობადის სახე. ეს არ არის ზოგი იტყვის, რომ ცოტა რა ადვილია, ეხა შეიკერზე დაუკრა. თუმეტეს მინდა ვთქვა, რომ სოლისტები ხოს, რომელიც ფანტასტიურად უკრავენ, თქვა, ჩასაბერ ინსტრუმენტზე, კლავიშიანებზე და მათთვის ეს არის ყოველდღიური, იმიტომ რომ პირველად შეფასება რო ნახოთ, ხომ? ძალიან დიდი მუშაობის და ძალიან დიდი
Cum își decătare să scoală perimetrul. Eșar este chidi, să zic că doar băsăde țuanșor este. Sunt muzicari, zălarom gana, chips, rom țuanșe guzlia. Mereu este paror orchestrial este tot național, ne este eșarar este. Titeul e repetiția, are zeimi, am adamiane bista. Rude să zic că trebuie să chartul abia cu asta, nu văd să aici neva. Tu bradot muhalise muzicosi, ha, îmi chiar zălas, bate, este performanțe, că de vom recerta tararitat gemole. Pactiura te se dialogi chte, vadam ia nepșores. E saris, horam, da, parom paror, gestriara, nu-mi hodot musicalul ansambl, e saris, soret, advocati, ci este sori, mimartule, bismim, cemi. E baton. Ați mâncat, dar ne-am cucerit de vadă. Drugoș muzic este terapie, excursie, a sebe paror, gestriți munețile, oba, helmisat stomia, oba. Absolut, helmisat stomia, ciuen, cenț, cu ea, e studia, nu care e viergia. Coela satvis. E coela satvis, absolut. S-a helțat de bitet, da, și ea. Mi-am dat seama că e un pic de adamian, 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 e tu respectezi conia de ministrul de magatvis, Dalian Moiț, on a trebuit să undrece, vidă varciul Tahal Nomrebsta, s-a rispnianat, s-a dalian centru sub procese, vidă Tahal Temasa, că te-a spus, am șele batit o improvizație, că te-a spus, Dalian s-a interesat. Nu, da, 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 da